Sarah, I'm sure you should meet Sadi, who is a teacher of the Sulia Sakatoshi, da, Etershani Jerry's trio, Rebi, Etersha Taco Melikishuli, who is at Sati Trenestad Viknevit, da, Mogirsenevat, Radio Arda, Dardo, as well as mega shows, project is Radio Partner, Sordamitabas, all Sam Shabas, Rustavio, Etersha Sakamusadze, Nicheri, da, all Huchabas, Hutsadze, Trenstalaz, Trenichere, Smaspins, Love, da, Homsu, Almogit, Trenka, Semisigit, Piris, Tomarium, Schwenieres, Unichieres, the also Saporelli. Lamazi, Italia Lamazi, Gogona, Nuki, Koshkelish, Mogisalme, Nuki, Sarabushi, Topis, Rogora, Hars, Menels, Matasara, Ruizre, Vainichiris, Intro, Sedahin, Hoi, followed by him to Kaisa, Musica, Uque, it's Rogorikans of a Mitzleber, Goregreve, Hill of the Miharia, the Nervi, this positive, it's modis, South Sari positive, Kim, Domesari, show Romelis, Piruli, Dridanari, Chemi, Saquarelli, show, Ara Chemitsa, one Spiruli, Dridanari. Darsebis პირველი დღიდან ეს არის ნამდვილად მეგა შოუ ასეთი შოუ სხვა არ არსებობს კი ბატონო და ძალიან განსხვავდება ბევრი სხვა მეგა შოუებისგან იმიტომ რომ აქ ნებისმიერი ნიჭის ადამიანს ეძლევა საშუალება რომ თავისთავი წარმოაჩინოს ჟურისა და მთელი საქართველოს წინაშე ანუ რა გამოდის რომ ერთი შოუ აძლევს ნებისმიერ ადამიანს საშუალებას ისე რომ ძალიან ბევრი რომ აი მოდი მარტო იმღერე მოდი მარტო იცე არა აქ ყველაფერია აქ შეიძლება ადამიანს ჰქონდეს ყველაზე უცნაური ნიჭი და აი ამ ნიჭის გამო მან დაიმკვიდროს თავი გააოცოს საზოგადოება შეაყვაროს მაყურებელს თავი და სულ შეცვალოს თავის ცხოვრება იმიტომ რომ ყველამ ვიცით თუნდაც საზღვარგარეთ უამრავი მაგალითია იმისი, ვინც გავიდა იქაურ ნიჭიერში და შეეცვალა ცხოვრება. Ანუ თავის დროზე რაღაცა ფოკუსებს აკეთებდა სახლში და ახლა უკვე გრანდიოზული ვარსკვლავია. Ანალოგიურად ხდება ჩვენთანაც, ბევრჯერ ყოფილა ასეთი პროცედენტი. Ну, კი, მაინტერესებს შენი რეაქცია. Აი, პირველად რომ შემოგთავაზეს ის რომ აი ესეთი მსგავსი მეგა პროექტის სამყარო უნდა ყოფილიყავი. Როგორი იყო შენი რეაქცია? Აუ, იცი როგორ გამიხარდა? Აი, როგორ გამიხარდა მითხარი? Ძალიან დიდი ხანია მინდო და ამ გადაცემას. Ანუ გინდოდა კონდა სურვილი. Წლების განმავლობაში. წლების განმავლობაში მე პროდიუსერების ოთახთან დავდიოდი, გავივლიდი, გამოვივლიდი, გავივლიდი, რომ იქნებ მეც განმეხილა. თუმცა არაფერი არ გითქვამს, უბრალოდ გავივლიდი. Არა, ხო, რაღაცნაირად მიგერიდებოდა, ხო? კი. აი ესე ვიღაცას თუ ეტყოდი ვისთანაც თანამშრომლობდი მაშინ ჩემ პროდიუსერს, რომ არ გინდა რომ გადასცე ხმარო, აი ძალიან უნდა რომ წაიყვანოს ნიჭიერი და რაღაცა არასდროს ეს არ მოხერხდა. ალბათ მე არ ვიყავი მზად, ეს მაინც ისეთი პროექტია, რომელზეც მზად უნდა იყო. Ძალიან დიდი პასუხი. Moitana, albat ez qualaferi, kho. Tumsa me fikrob shen banamdes gamosuli qo es qualaferi, magram iqo kho ragatsa garkveuli periodi, rotsa shen sakartvelshi ariqavi da igive iqavi Amerikashi, kho. Akhlats garkveuli periodi, rotsa ar var sakartvelshi. Tumsa proyektis gamokhar, kho, shen. Ratkmaunde, ki, tavidan bolomde me mivdiodi sakartveloshi agvistoshi, mkonda biletsi naqidi da rotsa Amerikas da mitkhres rom ragatsaebze mirekavden ikidan akidan ara veraprit, zalyan didi matlob, uime zalyan kargi shemotavazeba da mer ert mshveniri dghes da Amerikas da mitkhres nichieris, ai es სახელი როგორც კი გავიგე მე იმ წამს ვეუთხარი ერთი წუთი გადმოგირეკავთ ხო პირველ დაურეკე ჩემ ქმარს და ვეუთხარი რომ ბენ ნიჭიერი ხო და ბენმაც კი იცოდა რომ მე ნიჭიერის დაყვანა მინდოდა და მითხრა რომ ახლავე გადაცვალე ბილეთები მეორე იყო რომ გადავცვალე ბილეთები და მესამე იყო რომ დაურეკე პროდიუსერებს და ვეუთხარი რომ კი გთხო ხო არ შეგიცვლიათ აზრი არა აუ გეხვაწებით ხო ნამდვილად არ გადაიცვლა და არაო შემოგთავაზეთო და დავრჩი ნიჭიერის გამო ჩვენ ჩავატარეთ 7 ძალიან სერიოზული კასტინგი იყო სადაც ასობით ადამიანი იყო მოსული და ჟური მამოარჩინა 30 საუკეთესო. აი შენ რამდენად ეთანხმები ხოლმე ჟიურის? მე მინდა რომ ყველა გადავიდეს. ყველა მინდა რომ გადავიდეს ფინალში, იმიტომ რომ ყველა მომწონს საერთოდ. აი ვიღაცები ვისაც ვხედავ რომ ფავორიტები ყავს, ეხლა რამოდენიმე თუნდაც რო ვთქვა, თუ თავ შეიკავებ მაინც. ალბათ არის ხო რამოდენიმე ისეთი გამოსული. მოდი არ გეტყვი ვინ არიან. მაგრამ გეტყვი რომ ჯერ არ გამოსულ. ანუ აი პირველ ნახევარფინალში არ ყოფილან ჩემი ფავორიტები შემდგომ ნახევარფინალებში იქნებიან და გადანაწილებულები სხვა შეერს თანაბრად. და ალბათ მივხვდებით კიდეც, ხო, ვიზე საუბრობ. ეხლა რაღაცა ინტრიგა შემოვარდა. მე ფიქრობ რომ შეუძლებელია ვერ მივხვდე, იმიტომ რომ ჩემს თვალში, აი ხო ხვდები, ეს არის აზრთა სხვაობა, ყოველას ვიღაცა სხვა მოსწონს, ვიღაცა ბახუტას მაგალითად თავის ფავორიტი ყავს და გიჟდება და ძალიან გულშემატკივრობს. ზუსტად ვიცი რომ ვიღაც ჩემს მეგობრებს, ჩემი დის მეგობრებს ისინი მეუბნებიან, ნუ კი, ნუ რანაირად, ის ხო უფრო, იმიტომ რომ მართლაც საიუბილეო
მეათე სეზონი ყველაზე გრანდიოზული აღმოჩნდა. ეს არ არის ის შემთხვევა, როდესაც ზუსტად იცი, რომ უირა კარგად მღერის და ნამდვილად გამარჯვებულია თავი. Არა, ხო, აქ ძალიან ბევრი ძალიან მაგრად მღერის, აქ ძალიან ბევრი ძალიან მაგრად ცეკვავს, აქ ძალიან ბევრი პოზიტიური მესიჯია, ძალიან ბევრი. Და საოცარი ფოკუსებია კიდე ჩვენთან იყვნენ. Სასწაული. გასულ კვირებში მოსულები, კი. კი, ილუზიონისტების საოცარი, მოცეკვავების საოცარი და თან იცი, როგორ ეს უბრალოდ კი არ არის, რომ გამოვედი ვიცეკვა. ყველას აქვს ძალიან მნიშვნელოვანი მესიჯი. მე ვცეკვავ იმიტომ რომ მინდა ვაჩვენო ვიღაცას, რომ ეს შესაძლებელია. იმიტომ რომ მინდა დავეხმარო ჩემს მეგობარს. მინდა დავეხმარო ჩემს მეგობარს, იმიტომ რომ უნდა გაჩვენოთ, რომ ყველაფერი შესაძლებელია. მე ვარ 50 წლის და აი რაღაცა საოცრებები ხდება. ეს არის შოუ, რომელიც ინსპირაციაც არის დარწმუნებული ვარ მაყურებლისთვის, იმისთვის, ვინც არაპირებს, რომ გამოვიდეს ასეთ შოუში, მაგრამ აი მზის და ფიქრობს, რომ აი ახლა მე მინდა ძალიან გავხდე ფინანსისტი და მაგრამ დრო წავიდა და ხედავს გოგონას, რომელმაც შეძლო უამრავი რაღაცა. Да ხტები რომ კარგი მე რატო არ შემ ვიღაცა მღერის არადა ცხოვრებაში არ უმღერია და ისე მღერის რომ ეგრე არავინ არ მღერს მე არ მომისმენი ეგეც მღერა არასდროს ვიღაცა ნუ მოკლედ მრავალფეროვნება ნამდვილი დღესასწაული და სუპერ შოუ იმიტომ რომ სუპერ შოუზე მუშაობენ რა შეხება შენ მე დუეტეს აი რამდენად მარტივად შეძელით ასე დუეტში წარმოდგენა ბახუტა არის საოცრად კომფორტული პარტნიორი ეს არის დადებითი და აი როგორ გითხრა ადამიანი ანათებს არის სუპერ ენერგიული არის ძალიან კეთილი არის ძალიან ძალიან კომფორტული მე ბევრ ადამიანთან მიმუშავია და გამიმართლა ყოველჯერზე რომ ძალიან კარგი პარტნიორები მყავდა მაგრამ ამდენი რომ მეცინოს მე აი კადრს მიღმა გადაღების დროს ესეთი რაღაც არასდროს ყოფილა ძალიან ნიჭიერია გიორგი ძალიან ძალიან ნიჭიერია მართლაც აი რასაც აკეთებს ისე კარგი აი შეიძლება მე მოვიდე რეპეტიციაზე ცეკვები გვაქვს ძალიან ხშირად გახსნისას თითქმის ყველა გადაცემაში მე დაბახვდო ცეკვოთ და ამ ცეკვით იხსნება გადაცემა მე მოვდივარ მეცადინეობ თავს ვიკლავ არაფერი არ გამომდის ვქოშინებ და წავიქცევი ფეხები მოგ დამტრეული და მოდის ეს ადამიანი რომელიც იგვიანებს ან არ იგვიანებს ნუ ახლა მე დაგეთახმები არაფერი არ გამომდის იმიტომ ჩვენ გადაცემის დაწყებამდე უკვე ვისაუბრეთ რომ ცეკვა ძალიან მაგრად ნუ ცეკვავენ ვარცხლავებიდან ვიცით უკვე რომ ძალიან კარგია ცეკვა მე ცეკვავ ხოლმე ერთი კვირა და ბახუტა მოდის ერთ საათში სწავლობს ცეკვას და ბევრად უკეთესად ცეკვავს ბევრად უკეთ ვიდრე მე ოდესმე შემიძლია და ამაზე ნერვები მეშლო ხოლმე თანიც რა ის ძალიან არტისტულია ყველაფერში. ანუ ნებისმიერი სიტყვა რომელსაც ის იძახის ისეთი საინტერესო სანახაობა, იმიტომ რომ მისი არტისტიზმი ყოველთვის წინაფლანგზეა და ცეკვაშიც, წამყვანობაშიც, ყველაფერში ეს არტისტულობა ჩანს, დადებითი ემოციები ჩანს, ჩანს რომ ადამიანი მართლაც ჩართულია თავიდან ბოლომდე, მართლა ძალიან გულშემატკივრობს, ანუ სულ გადის იქ ბავშვებთან და ეუბნება რომ არის ნერვიულო, კარგი რა, მიდი, აბა შენიცი და ძალიან აქტიურად არის ჩართული თავიდან ბოლომდე მონაწილეების ხოლმე. ძილესთან კი და გულშემატკივრობს თვითონ მათგანს ძალიან გულშემატკივრობს განსაკუთრებით ბავშვებს აი ბახუტას სუსტი წერტილია ბავშვები ხედავ მაგას ვაკვირდები ესე იგი ფაქტიურად გამოვიდა რომ შენი ოცნება აღდგა რაც აი ამ წლების განმავლობაში გინდოდა ის რომ ყოფილიყავი ნიჭიერი სამყარო აი შემდეგ რა იქნება ჯერ როგორ ემზადებით მოდი ასე ვთქვათ ფინალისტვის ნახევარ ფინალისტვის და შემდეგ რა საპირებს ნუკი ანუ ჩვენ ახლა გარკვეული პერიოდი კიდევ წავა ამერიკაში თუ როგორ მოხდება ეს ყველაფერი ო ამ საიდუმლოს ჯერ ვერ გაგიმხელს ახლა უფრო გაგიჭირდება რა ჯერ ვერ გაგიმხელს საიდუმლოს რას ვაპირებ შემდგომ იცი რა ახლა ჩემი თავიდან ბოლომდე ჩემი მთლიანად ყურადღება არის კონცენტრირებული ნიჭიერზე. ჩვენ ქონდა პირველი ნახევარფინალი და ძალიან წარმატებით ჩაიარა. მე ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო სანახაობა იყო და ძალიან შთამბეჭდავი იყო. დაგვრჩა კიდევ ორი ნახევარფინალი და შემდეგ ფინალი. აი, მე ხო თითქოს წამყვანი ვარ, უნდა მოვიდე, წავიყვანო ჩემი საქმე, ნახვამდის ძალიან დიდი მადლობა. იცი როგორ ვნერვიულობ მონაწილეების ნაცვლად. იცი როგორ ვღელავ, იმიტომ რომ ახალი წესია ნიჭიერში, ერთი მონაწილე იქნება გადაყვანილი მაყურებლის მიერ. ხოლო ორი იქნება გადაყვანილი ჟიურის მიერ და აი ამაზე იცი როგორ ღელა, იმიტომ რომ ორს კი გადაიყვანს ჟიური, მაგრამ ნეტარას იზამს მაყურებელი. მე მაყურებელს რო გადაყავს, აბა ახლა ეს როგორი მოქმედებს ჟიურის გადაწყვეტილებაზე და აი ამაზე ფიქრში იცი როგორ ვღელავ ხმ. აღარც მახსოვს, არც ტექსტი არ მახსოვს, არაფერი არ მახსოვს. ახალი წელი არ გვახსოვს ამ ყველაფერზე იმდენად ფიქრო? იცი რა, ახალი წელი ყოველთვის არის წინა საახალწლო განწყობა. კი, რა თქმა უნდა. და სხვა შეერს ნიჭიერმა შემოიტანა ეს წინა საახალწლო განწყობა, იმიტომ რომ 31 დეკემბერს ჩვენ ვიქნებით ეთერში, ეს იქნება ბატონო, ეს იქნება ფინალი. ეს იქნება ყველაზე გრანდიოზული. ეს გრანდიოზულად ფაქტიურად გავაცილებ 2021 წელს, ხო? კი, და შენ წარმოიდგინე რა ბედნიერი იქნება ეს ადამიანი თუ ჯგუფი თუ გამარჯვებული. ვინც გამარჯვებს, იმიტომ რომ პრიზი საოცარია და
არ ვიცი. მე უკვე მეტირება წინასწარ იმისთვის, ვისთვისაც 2022 წელი ასე დაიწყება. ასე დაიწყება, კი ბატონო. ამიტომ ძალიან გთხოვთ არ დაიდარდოს მსმენელსაც ვეთქვი, რომ უგულშემატკივრად თქვენს ფავორიტებს თუ ფავორიტებს, კი, ყველა. გინდათ რომ ისინი ეხილოთ ფინალში, მაგრამ მე ხო იცი როგორც იწყება ხოლმე. კარგი რა, ეგრე გადასაყვანი იყო. თუ არ მოგწონს პრინციპში ეგ ისედაც გადავა იმდენად კარგი, რომ ხო, ნუ ვიაქტიურებთ, ხო, არის ხოლმე მსგავსი დამოკიდებულებას და კი ბატონო, ყველას მოუწოდოთ, ვინც ყოველ სამშაბათს უყურებს რუსთავიოს და პროექტ ნიჭიერს და ვინც უსმენს ჩვენს გადაცემას ყოველ ხუთშაბათს 5 საათზე ნიჭიერის დღიურები, აი ჩვენი გადაცემით ფაქტობრივად ჩვენ გარდა იმისა რომ რადიო პარტნიორები ვართ, ვთილობთ რომ უკეთ გავაცნოთ თითოეული მონაწილე, ვინც ახერხებს თავის თავ და სტუმრობს ჩვენს გადაცემას და ჩვენს ტალღას და მადლობა შენ ჩვენთან მომბზანებისთვის და მე მინდა ახლა საახალწო თემასაც შევეხო, რადგან აქ ხარ. ხო, აი როგორია, როგორია განწყობა საახალწო პრინციპში, ნუ ნიჭიერი და გამდინარე უკვე ვისაუბრეთ, მაგრამ რა ხდება ოჯახში, როგორ ემზადებით, მოვთეთ თუ არა ნაჯვის ახალი წელი და ტრადიციები თუ გაქვთ რაიმე ისეთი განსხვავებული ახალწლიდან დაკავშირებული? არის ძალიან განსაკუთრებული დღესასწაული და ცოტათი ისეთი საეჭვო განხრები გვაქვს, იმიტომ რომ ყოველთვის აბა ახლა დავსხდეთ, სულ ყველა გადაწყვეტოთ რა ფერი არის 2022 წლის ფერი, ეს როგორი სერიოზული საუბრებიც არა, ლურჯი არ დღეს როგორც იქნა დაიდო ინფორმაციები, ხო რა ფერებში უნდა ჩაიცვა, ალბათ ხო სულ როგორ უნდა გააწყო და ასე. ანუ ესე იგი მე როგორც მეხვდი აღმოსავლური კალენდრის მიხედვით ჩვენ ყოველთვის ითვალისწინებ ხოლმე ყვითელ პრესაში რაც იწერება, ხო? ველანაირი კალენდრი. ვებხუსწელი მოდის. ყველა ზოდიაქოები, აღმოსავლური კალენდარი ის ეს ყველაფერს ვითვალისწინებ, აბა რა უნდა შევჭამ, აბა რა უნდა ჩავიცვა, აბა რა უნდა ეკიდოს ნაძვის ხეზე. ნაძვის ხე მოვრთეთ, ჩამოფრენილი ვიყავი, წარმოიდგინე მე ჩამოფრინდი ორში და ძალიან ისეთი სახიდან ხვდა ყველა ოჯახის წევრი, რომ რატო ჩამოფრინდი ორში, არიცი რომ პირველ დეკემბერს უნდა მოვრთოთ ნაძვის ხე და მეხარე გიხაროდეთ, ჩამოვედი, არ გინახივარ შვილი ვარ წასული სადაც საზღვარგარეთ და არა, ნუ ნაძვის ხე გაგვემაზაო, ახლა სასტრაფოთ უნდა ავაწყოთო და სასტრაფოთ. კარგი, ნაძვის ხეზე მაინც ახალს ყიდულობთ ყოველწლიურად თუ არის და უბრალოდ სათამაშოებს არა, ნაძვის ხე გვაქვს წლებია ერთი და იგივე ეს ხელოვნური ნაძვის ხეა და სათამაშოებს ვცდილობთ რომ სიახლეები იყოს ყოველ წელს კალენდრის მიხედვით, ისევ ფერების მიხედვით, ისევ აბა როგორ არის სწორი? კარგი, გითხარი წელს როგორ ფერებს იქნება შენ ნაძვის? ჩემი ნაძვის ხე წელს გადაწყვეტა რომ ძალიან კლასიკური იყოს, ანუ ანგელოზებით და კლასიკურად მწვანე და წითელი. სხვათა შორის საიდუმლოს გაგიმხელ, შარშან 7 ჯერ შევცვალეთ ნაძვის ხე, იმიტომ რომ ახალი ინფორმაცია მგაჟონა მედიაში. სხვა ინფორმაცია იდებოდა და ნაძვის ხე იცვლებოდა. იმიტომ რომ ჯერ თქვენს ვერცხლის პერიოდა კარგი მზად ვიყავით ამისთვის ყველანი, მაგრამ მე უცბად გაჟონა ინფორმაცია, რომ არა, ოქროსფერი და დავხსენით ყველაფერი და ოქროსფერი. და მოკლედ 7 ჯერ მოგვიწია. ანუ ბენი ყვება ამ ყველაფერში. ბენი არის ამერიკაში და ძალიან უხარია, რომ ამერიკაში. იქიდან გულშემატკივროს. და აი ამ საგიჟეთში არ მონაწილეობს, იმიტომ რომ ზოგჯერ გვეუბნება, რომ კი, მაგრამ ძალიან ლამაზად გამოიყურება ჩვენ ყველა ეს საოცარი რაღაცა ვეფხვის თვალებით უყურებთ, რომ რას იძახი შენ რა, ვერ წაიკითხე საგარელმა რაო? და აი მე გადავდივარ ახლიდან მორთვარი. აი ხა დღეს წავიკითხე, რომ იასამნისფერი. იასამნისფერი. და რომ არ მოგატყო, აი ლოდად მადებს გულზე, იმიტომ რომ იასამნისფერი არაფერი არ მეკინი. ანუ ხა აპირებ რომ მიყიდო და შეცვალო ესე იგი. კარგი, სუფრას რაც შეეხება, როგორი მზარეული ხარ და ზრუნავთ თუ არა აი ამ საახალწო სუფრაზე ხოლმე? არა. არა, მზარეული არ ვარგი ვარ კაპიკად. რატო ბენს არ უყურს ქართული ტრადიციული კერძები? მე ბენი არის გადასარევი მზარეული. კარგია. მე საერთოდ ახლოსაც არ გამივლია მზარე. მე იცი რა შემიძლია, მე შეკვეთა შემიძლია, ჭამა შემიძლია და დიეტა შეგიძლია. მე ვიცი რომ ძალიან ცნობილი დიეტა გაქვს. ჭამა ხო. აი ბენი რაც დაკეთებს მაგის შეჭმაში ფანტასტიკური ვარ, უნიჭიერესი ვარ და აი გაკეთების რამე. კაი, დიეტას რაც შეეხება, ეხა ნიჭიერიდან გამომდინარე არის რაღაცა გარკვეული დღეები, როცა იცავს წორკვებას ან დიეტო თუ როგორ არის? კი, სხვათა შორის არის, იმიტომ რომ ძალიან მინდა რომ ფორმაში ვიყო. წარმოიდგინე რამდენი წელია ესე, ასე ვთქვათ, კი ყოფილვარ გადაცემში სტუმრად, მაგრამ ასე რომ მე წავიყვანო, ესე არ ყოფილა და მინდა რომ კარგად გამოვიყურებოდე. რამდენად გამდის, არ ვიცი, იმიტომ რომ ღელავ ჭამ. არა, კარგად გამოვიყურებ. და ახლა ცოტა დასაკრა, მოიცადეთ ახალ წელს რა ლამაზი უნდა ვიყო ფინალში. იცი უკვე რა რაუნდა ჩავიცო, არ ვიცი. კაბა იქნება. ანუ ერთი კაბა მაქვს, მაგრამ გაწყვეტის და ჩამოვარდნის დიდი შანსი, იმიტომ რომ ძალიან ძიმეა და არ ვიცი, რამდენად ღირს მაგის ჩაცმა, მაგრამ მინდა ძალიან. იცი რა, მე მგონი მაყურებელს არ ექნება იმის დრო რომ მე მიყუროს, ისეთი ამბები იქნება სცენაზე. ამიტომ მაგაზე ნაკლებად ვღელავ.
არა, ლამაზი სანახაობა მთლიანობაში იქნება წარმოდგენილი, ვერ დაგეთანხმები. კარგი და ახალ წელს, აი 12 საათზე ამბობენ, როგორც შეხვდებიო, ისეთივე წელი გექნებაო. გოზინაკი აუცილებელია. ვისთან ერთად შეხვდებიო და ამბობენ ხო გოზინაკზე, რომ ყველაზე პატარა ოჯახის წევრმა უნდა მიიღოს რაღაც გარკვეული მონაწილეობა გოზინაკის გაკეთებაში და ის თქვენ შემთხვევაში როგორ ხდება? რა თქმა უნდა, ზუსტად ასეა, მე და ჩემს. ანუ ეს ინფორმაცია უკვე გაჟონა ხო, როგორც ჩემთან მოაღწია ისევ შეიძლება. თაკო, ჩემთან მე ჩემთან ნებისმიერი ინფორმაცია მომწონს და ყველა. აა, ჩემი შვილი იქნება რა თქმა უნდა ჩართული. აი გოზინახს სხვათაშორის ძალიან გემრიელად ვაკეთებ. მართლა? კი, ეგ ვიცი ზუსტად, იცი როდის აი 12 წლის წინ ერთ-ერთი გადაცემა მიმყავდა და მაშინ სუ პატარა ვიყავი, როცა მოვიდნენ აი ესე წინა საახალწლო და გვასწავლეს გოზინაყის გაკეთება და ეს აღმოჩნდა საუკეთესო რეცეპტი გიხსნი. ესე იგი, არ უნდა მე არასოდეს არ გამიგეთებია. არ უნდა დაჭრა ძალიან წვრილად ნიგოზი, უნდა ესე რა, დაამტრიო, მიამტრიო, მოამტრიო, ცოტა დაჭრა, ცოტა მიამტრიო, რომ აი კარგად იღეჭებოდეს. უნდა მოხალო ოდნა. ხო? მე ტაფაში უნდა, ანუ ღუმელში ხომ მოხალეთ, მე ტაფაში გადავიტანეთ, თაფლი დავამატეთ, ერთი ჩაის კოვზი წყალი და ერთი ჩაის კოვზი შაქარი. და არის უგემრიელი. ამას ურე ბევრი არ მოურიო და მე აი ეს გადმოგაქვს ისევ ღუმელში და სადღაც 15 წუთი გაქვს ღუმელში. მე გამოგაქვს და აივანზე დადებ ან მაცივარში სადაც გინდა და ეს არის გოზინაყის უნახავს. კარგი წელს ნობ ცადო და პირველს უმარტივია როგორი გამოვა. კი, მარტივია საკმაოდ. კი, კი, დაკპატიჟებ და მეკვლეობაზეც მაინტერესებს. ხო, მეკვლეობაზეც. პატარა მეკვლე თქვენთან ოჯახში როგორ ხდება? იცი რა, გააჩნია როგორ წარმოაჩენს თავს, ანუ თუ რაღაც მომენტში რო აღმოაჩინოთ, რომ ჩემ და საერთოდ თუ ისე კარგი ხასიათებია. აღარ ვუშვებდით მეკვლეთ ახლა, აი ბოვისაც ვაკვირდებით რა. ანუ გჯერა ხო, აი დავამბობე რომ აი როგორი ფეხი აქვს, რაღაცა რო ცდილობენ რო უნდა ეს გარმოვიდეს, იმიტომ რომ მე შეიძლება ცუდი წელი მქონდეს და ანუ გაქვს ეგეთი მომენტები. რა თქმა უნდა. ხო და ვინ არის ხოლმე მაშინ ეს ბოლო წელი? ყველაზე პატარა ვინც არის? ყველაზე პატარა. ან ჯერ ვიყავი მე იყო ჩემი და ახლა არის ჩემი შვილი. მაგრამ ვაკვირდებით ამ ბოლო დროს ბევრს ჯაჟღანებს და რა ვიცი რამდენად აინსახურებს ამ მეკვლეობას. ბენი აქეთ იქნება ახალ წელს? არა, ვერ იქნება, არა. სამწუხაროდ მუშაობს და იცი რა, უცნაურად მათთვის ახალი წელი არ არის დღესასწაული. მათთვის უფრო შობა არის, რომელიც 25 დეკემბერს არის და შენს ფაქტურად ვერ მოახერხებ. მე ვერ მოახერხებ იყოფნას, კი. კარგი და იცი ამ ინტერესებს შენ აქვე მინდა აღნიშნო ხო, დაგვავიწყდა ის რომ თუ არ ვწდები პირველად ხარ ხო ჩვენთან სტუმრად, ანუ არ დაიდარდო, ნუ ჩვენს ჰოლდინგში არა, იმიტომ რომ საკმაოდ ხშირი სტუმარი ხარ, თუმცა რა შეიძლება ჩვენს ჭეშმარიტად ქართულ ტალღას არ დაიდარდოს პირველად ხარ? არა, მე ორეთ ერთხელ ვიყავი ამერიკიდან. ამერიკიდან ჩართვაზე? ჩართვაზე. ხა, ნუ ჩართვა არ არის, ხა მოხვედი შენ ფაქტიურად ხო, შენი ფეხით მოხვედი და მიხარია მოკლედ რომ მოხვედი და დღეს გვესტუმრე ახალ წელს ვისაუბრეთ და კიდევ რამე ინტერესებდა ხო? მაინტერესებდა ის რომ აი ეს რაღაცა გარკვეული წლები რაც ამერიკაში იყავი, ნუ ეს რაღაც პერიოდები რაც გიწევდა იყოფნა მე შემდეგ ჩამოსვა, აი რამდენად მარტივი იყო შენთვის, იმიტომ რომ ის გათხოვებამდე საკმაოდ ისეთი აქტუალური იყავი და დაკავებული იყავი შენი საყვარელი საქმით და ეს ყველაფერი რამდენად მარტივად შეწელი, მოდი ასე ვთქვა. არა, რა თქმა უნდა, არ შევძელი მარტივად, ნებისმიერ ეცი რა, მე გამიმართლა რა თქმა უნდა, მე იქით აქეთ დავდივარ, მე აქ ჩამოვდივარ, ვაკეთებ იმას რაც მომწონს, იქაც ვაკეთებ ხშირ შემთხვევაში იმას რაც მომწონს, ხო რაღაცა პაციპუცა გადაღებებზე დავდივარ. მაგრამ ემიგრაციაში ყოფნა არის ძალიან ძალიან რთული, აი განსაკუთრებით ჩვენი თანამემამულეებისთვის, ზუსტად ვიცი რომ ძალიან რთულია და იმის თქმა რომ როგორ გადალახე წარმოუდგენელია, ძალიან ბევრ შრომებენ იქ ადამიანები, ძალიან ენატრებათ სამშობლო და ეს საკმაოდ ისეთი თემაა. თუმცა შენი ოჯახი რა ყავს, ალბათ უფრო კიდე უფრო მარტივია ეს ყველაფერი, ვიდრე რო აი ესე რო წავა ვიღაცა ემიგრაციაში, ის რომ ხო და რა თქო, ხო, ამას ვიძახე რომ ჩემთვის არ ყოფილა ეს, თუმცა რთულია. ხო, ჩემთვის ვერ შევადარებ, ამიტომ არ მიყვარს ხოლმე ესეთ კითხვაზე პასუხის გაცემა, იმიტომ რომ მე კი ვარ ემიგრანტი, მაგრამ ვერ შევადარებ ჩემ თავს იმ ადამიანებს, რომლებიც თავისი შრომით და ის საოცარი შრომით და ნერვიულობით და დარდით ცხოვრობენ იქ. კარგი და საომალო გეკმებზე ორი ოდესე. აა, არ გეტყვიო, მიხარი, მაგრამ რაღაცა წარმოსგელად მიმაჩნია. არა, ისეთი. რო აი ნიჭერი რომ მორჩება, რომ რატომღაც ახლა რაღაცა კიდევ საინტერესო არ მოხდა შენს ცხოვრებაში. არ ვიცი, ნახოთ. კარგი, ماشي დავეთახმება, იცი რომ კი არის რაღაცა. ჩემს ცხოვრებაში ყოველთვის სიახლეები და ყოველთვის მაგარი რაღაცები ხდებოდა. აი როგორი მაგარი რაღაცები, ამას ჯერ ვერ ვიცი. კარგი, ماشي მოდი კიდევ ერთხელ ნიჭერის გულშემატკივრებს, მონაწილეებს მიმართოთ ჩვენი ეთერის მეშვეობით და აქვე რადიო არ დაიდარდოს მსმენელს, შეგვიძლია მიულოცო დამდეგი შობა ახალი წელი.
აუცილებლად ძალიან დიდი მადლობა რომ დამპატიჟე. მინდა მივმართო ნიჭიერის მონაწილეებს და უთხრა რომ არ ინერვიულოთ. მონაწილეობაც გამარჯვება, იმიტომ რომ თქვენ გააცანით თქვენი თავი ხალხს და შეაყვარეთ უმეტესობას, იმიტომ რომ საოცარი ადამიანები ხართ თავად. გულშემატკივრებს აუცილებლად მინდა გითხრათ რომ დაურეკეთ თქვენს ფავორიტებს და დაურეკეთ და კიდევ ერთხელ დაურეკეთ, იმიტომ რომ მათ თქვენი მხარდაჭერა სჭირდებათ და მაყურებელს შემიძლია კიდევ უთხრა რომ სასწაული შოუ გელოდებათ. შემდეგ სამშაბათს 22 საათზე რუსთავი ორის ეთერში იქნება მეორე ნახევარფინალი და საოცარი მონაწილეები გელოდებიან და სადაც ერთ-ერთი რამოდენიმე შენი ფავორიტიც მიიღებს მონაწილეობას, რომ დაგსტო ეს ინფორმაცია. და რაც შეეხება მილოცვას, მე იმედი მაქვს რომ თაკო კიდევ დამპატიჟებს და კი უფრო ახლოს რომ მივახვდეთ და შეგვიძლია ვთქვა თუ არ ვთქვა სიურპრიზა დავტოვოთ მანდ ეს თემა, სიმღერის თემა. ახო, რა ვიცი რომ შემოვედია მარდაი დარდოში 7 კაცი. მოვიდა და ყველა მითხრა რომ რაღაცა სიმღერა უნდა. რაღაცა სიმღერა, კი, სიმღერა ნამდვილად საჭიროა. ჩავწეროთ რამე სიმღერა. მაგრამ ჯერ რომ დაგინახეს იფიქრეს რომ აშკარად რაღაცა ახალი სიმღერა იყო და რომ დიდაც მოყვედი, რომელსაც ჩვენ დავაპრემიერებთ, ასე რომ მე ვფიქრობ რომ ახალ წამდე კი ბატონო კიდევ შევხვდებით ჩვენ ერთმანეთ, უკვე ჩემს ავტორ გადაცემაში რადიო დუეტი თაკოსაიტად რომელიც პარასკევებით გადის და იმედი მაქვს ვესტუმრები და ჩემს ავტორ გადაცემასაც დაამშვენებ. მადლობა კიდევ ერთხელ და ბევრი წარმატება. Maybe.